ქვეყნის ცენტრალური ბანკი და საერთაშორისო თანამშრომლობა სწორედ ამ საკითხზე შევაჩერებს დღეს ფინანსურ სექტორში თქვენს ყურადღებას სხვადასხვა ქვეყნის ცენტრალურ ბანკებთან საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან და დიპლომატიურ კორპუსთან თანამშრომლობა გლობალური ეკონომიკური ურთიერთდამოკიდებულებებისა და მსოფლიო ეკონომიკის გამოწვევების ზრდის ფონზე ბუნებრივია ხელს უწყობს საგარეო ეკონომიკური შოკებისა და სისტემური რისკების კოორდინირებულად მართვას და ეროვნული ბანკის მთავარი მანდატის მონეტარული პოლიტიკის ეფექტურად წარმართვისა და ფინანსური სტაბილურობის უზრუნველყოფას. Გარდა ამისა, საქართველოს ფინანსური სისტემის მდგრადობისა და ეკონომიკური პოტენციალის შესახებ ინფორმაციის საერთაშორისო მასშტაბით გავრცელება ქვეყნის გრძელვადიანი ეკონომიკური განვითარების უმნიშვნელოვანესი წინაპირობა. Სიღრმისეულად, თუ რა მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო ურთიერთობებს ცენტრალური ბანკის წარმატებული ფუნქციონირებისთვის და რომელია ის ძირითადი მიმართულებები, რითიც ეროვნული ბანკი ხელმძღვანელობს პრაქტიკასა და გამოცდილებაზე დაყრდნობით სების აქტივობებზე მისწრულ შედეგებსა და გეგმებზე ეროვნული ბანკის საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან გიორგი ედილაშვილთან განვაგრძობთ საუბარს. გიორგი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით. Gheorghi, bolu periodi sebi gansa kutrebit gamoircheva aktivurobit saertashoriso urtiertobebis kutkhit, rats aktivurat shukteba aseve mediashi da sazogadoebistvis tsnobilia amis shesakheb. Regionis kveqnebi aseve Evropis Evropol sakhmtsipoebtan partnioroba sul akhlakhan Qazakhitan moetsera urtiertanemshromlobis memorandums kheli. Saintereso visauprot. Ქვენგან მოვისმინოთ, რა მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო ურთიერთობებს ქვეყნის ცენტრალური ბანკის წარმატებული ფუნქციონირებისთვის და რას აჩვენებს ამდრომდე მიღწეული შედეგები თქვენი აქტიურობის შედეგად, უკვე დათვლადი შედეგები როგორია? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. Დიახ, სწორედ აღნიშნეთ, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენ ნაწილში ძალიან გავააქტიურეთ ეროვნული ბანკის საქმიანობა საერთაშორისო ურთიერთობების კუთხით. ეს გამოწვეულია იმიტომ, რომ ხედავთ, რომ ამ ურთიერთობებით და ამ პროექტებით უფრო ეფექტურად ვასრულებთ ჩვენ საქმიანობას და ხელს უწყობთ ქვეყანაში საფინანსო სექტორის კიდევ უფრო განვითარებას. Ასევე იგივე მიდგომას ვხედავთ ჩვენი პარტნიორი ქვეყნებიდან. Ქვეყნები ამ სოფლიო ფინანსური დეცენტრალიზაციის და ფრაგმენტაციის პირობებში ცდილობენ უფრო მეტი ორმხრივი, მრავალმხრივი ფორმატები შექმნან ქვეყნებთან თანამშრომლობის. ამას ახორციელებენ ყველაზე კონსერვატიული ბანკებიც და სწორედ ჩვენი აქტივობით და შემხედრი ინტერესით მათი მხრიდან ბოლო პერიოდში გვაქვს ძალიან კარგი ხელშესახები შედეგები საერთოდ თანამშრომლობის კუთხით. Აღნიშნეთ თქვენ ყაზახეთის ცენტრალურ ბანკთან მემორანდუმის ხელმოწერა. Ეს არის ერთგვარი ჩარჩო ხელშეკრულება, ჩარჩო შეთანხმება საქართველოს ცენტრალურ ბანკსა და ყაზახეთის ცენტრალურ ბანკს შორის თანამშრომლობაზე, რაც მოიცავს როგორც ფინანსური სერვისების განვითარებას, ასევე კაპიტალის ბაზრის მიმართულებით თანამშრომლობას და ჩვენ უკვე დღესდღეობით ყაზახეთის ცენტრალურ ბანკთან ერთად ვგავთ კონკრეტულ ნაბიჯებს, კონკრეტული პროექტების განსახორციელებლად, რაც მომავალში საკმაოდ ხელშესახებ შედეგებს მოიტანს. Გიორგი, ყაზახეთზე ისაუბრეთ და კიდევ ერთ ბოლოდროინდელ შეხვედრაზე მინდა ყურადღება გავამახვილოთ, რომელიც ეხება ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ელჩთან, ჩოუ ციენთან შეხვედრას. ეროვნულ ბანკში უმასპინძლეთ თქვენ მას, დაიგეგმა უფრო აქტიური თანამშრომლობა და გარდა ამისა დაანონსდა, რომ ქართული მხარე უნდა გაემგზავროს ჩინეთში. მიუხედავად იმისა, რომ რეგიონის ქვეყნებში, ასევე ევროპულ სახელმწიფოებში ხშირია ურთიერთობები, საინტერესოა ახლა ჩინეთთან რომელია ის აქტუალური საკითხები, რომელსაც ორივე ქვეყნის ინტერესი კვეთს, რომ გაგვიზიაროთ და თუ არის უკვე ცნობილი დაახლოებით როდის თუ შეიძლება ეს ვიზიტი შედგეს? კი ბატონო, ჩვენ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ძალიან გავააქტიურეთ თანამშრომლობა ჩინეთთან. აზიის, განსაკუთრებით აღმოსავლეთ აზიის მიმართულებით ხედავთ, რომ ფინანსური სერვისების განვითარება ამ რეგიონში არის ძალიან ჩქარი. Ხედავთ ძალიან ბევრ პოტენციურ მიმართულებას, მათ შორის ჩინეთთან რა მიმართულებით შეიძლება თანამშრომლობა გამოაღმავთ. ჩვენ მქონდა პირველადი საუბარი მათთან ჩარჩო თანამშრომლობის მემორანდუმის ხელმოწერასთან დაკავშირებით, სადაც ზუსტად განისაზღვრება ის მიმართულებები, სადაც არის ჩვენი ინტერესი და მათი ინტერესი და სადაც შესაძლებელია თანამშრომლობით და ერთობლივი პროექტების განხორციელებით მნიშვნელოვანი შედეგების მიღება. Ჩვენ შესაბამისად ვხედავთ ინტერესს მათი მხრიდანაც. ამ წუთში გვაქვს მოლაპარაკების ეტაპი, გეგმავთ სამუშაო ვიზიტს. სამუშაო ვიზიტი თარიღებს
Cerjero bici zustat, vei regret cu it, magram, cu axul activului comunicației. Mă tanda, uahlos mama, și da, mama, ali, uahlos mama, și gegmo, mă tan, vizita, ușual, tam, și tam, mă bisham, mă terasat, da, mă tan, mama, ali, proiecte, tanda, ca și revit, informații, gas. Kibet, oi, Gheorghe, am din mine mărtuleba, ahsenit, magram, ufotet, alurat, mi-te, ce a gheit, hot rogorț, regiuni, scot, ne bisinați, el și a sebe, Europul Sahum, si poeta, mi-i mărteba și rari, izirita din mine mărtuleba, birasat, Bolu perioadă activă de gani chilă, tot așa. Urtir tânem șomul, bă, bune probleme informații mi mătulas, da gămuți tila bă, mi mătulas. Itualist în epte. Să interesua. Ce îndrăm mi mătulă bă, fșivar, ce apuc ne bispui să magalit. Kibaton, isperua bitu, rasperua bitu, tânem șomul, ce în partenerul epte, atunci când apilori și cămăm din ariab, ce în mandat idan da așa. În prioritatul mi mătulă bă, virat, ce în samac mendog, e mașicua gansas. Ari sac mă parto, Ramdin mi-a dat gan șemizli, șevehop, irobitat, ce-i interesi aris rom, șua de repnis cu echneptan, moahtinot, tanam șomoba, finansuri, servise bis, cadahte bis sisteme bis, finansuri, tehnologie bis, canuitare bis, primartule bis, tanam șomoba, es gabob dinareus, salim pragmatul imit gombidan, rom, headout rom, am region și teba realuri economice, smișnovan izda, și să bam să tari, stalin didi motona, finansuri servise bizgan uitare baz, motona mom dinare obstrum, regiuni scuerne, mai tanam și mom da, muahti, finansuri servise bizgan uitare baz, ești obligat, și să bam să tam, igibe midgoma, suhedot partneri cu arne bidan, da, soret pirobite, hazahe și vizitit, sucau și de boda, ceni, tanam și mom bizgan uitare baz, concretul imi martule bevit. Radcma unda una odnișno, tu pro vitro regionul ăsta, cel și cel mezobel cu acne, tan Azerbaijan, tan Turcia, tan Somhet, Centralul Bank, tan Tanam Shomloba, igive cadahte bis mimartul levit, pirovitat, da sua mimartul levitat, finanțuri, servise bis cutri, te irtobi proiecte bis gansa horțe elvat, i od zaliem nișno ani viziti. Turkecit, mim dinare cels, subsat ahnistin, sa da ce tamtit, on cruit Tanam Shomlobis formatis, kideu programul vitare baze, da irtobi proiecte bis gansa horțe elvaze. Შეგვიძლია ვახსენოთ, რა თქმა უნდა, ევროკავშირთან თანამშრომლობა, რომელიც ცალკე ძალიან დიდ ყურადღებას უთმობთ და ჩვენ როგორც კანდიდატი ქვეყნის ეროვნული ბანკი, თვისობრივად ახალ ეტაპზე გადავედით ევროპის ცენტრალურ ბანკთან ურთიერთობასთან დაკავშირებით და გვაქვს აქტიური ურთიერთობა, ძალიან აქტიურ რეჟიმში მათთან თანამშრომლობა დღესდღეობით. კი ბატონო და გიორგი, კიდევ ერთ კონკრეტულ საკითხს მინდა შევეხოთ, უკვე დასასრულისკენ მივდივართ. Am să კითხვი ძალიან მნიშვნელოვანია პარტნიორი და მეგობარი ქვეყნების მხარდაჭერა და ეს ეხება ერთიანი ევროგადახდების სისტემა, SEPA-ს და საქართველოს მასში გაწევრიანებას. Რეალურად რეგიონში პირველი ქვეყანაა საქართველო, რომელმაც გააკეთა განაცხადი და ეს იქნება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროინტეგრაციის გზაზე ალბათ დამეთანხმებით. Როგორია მხარდაჭერის ხარისხი პარტნიორი ქვეყნებისგან საქართველოს SEPA-ში გაწევრიანების გზაზე? Kibaton, საქართველო მოციოს და ორ წელს გააკეთა განაცხადი SEPA-ში გაწევრიანებასთან გავუშვებით, საკმაოდ ბევრი სამუშაო გავწიეთ ამ კუთხით, რომ საქართველო დაუახლოვოთ მათ რეგულაციულ გარემოს. Ვიტყოდი, რომ მხარდაჭერა არის საკმაოდ მაღალი, სულ ცოტა ხნის წინ, რამდენიმე დღის წინ ქონდა შეხვედრა ევროპის ცენტრალური ბანკის გადახდების ინფრასტრუქტურის ზედამხედველ წარმომადგენლებთან და ჩვენ გვინდა, რომ მეტი თანამშრომლობით მათთან მოვახდინოთ საქართველოს ინტეგრაცია SEPA-ში, მათი მხრიდანაც ვხედავთ ამაზე თანამშრომლობის მზაობას და ამ შეხვედრაზეც დავგეგმეთ ის მიმართულებები, რა მიმართულებითაც საჭიროა ჩვენს და ევროპის ცენტრალურ ბანკთან და ევროპის სტრუქტურებთან თანამშრომლობა, რომ საქართველოს საბოლოოდ გაწევრიანდეს SEPA-ში. Da, bolos, kitchov, zalen moklet, rari si zgamut svoje bi, romli spasuhit, sa irta šori sa urtiertu babisnac, ili šiša izleba mojice, nos raskek malt. Gamoțoevi, se da i se rogur, sa cartulos, sa se globalul, tari sa fragmentacija, zogada finansuri sektori, srac, gamoțoevulia, ca suț, lepši, shvada, shvada, tipis gamoțoevi, zogada ca finanso sektorši, čveni mi zani aris rom, maximalurat, tava identificirot, is მიმართულებები და ის პარტნიორი ქვეყნები, ვისთანაც თანამშრომლობით, მეტად შეუწყობთ ხელს საქართველოს საფინანსო სექტორის უკეთ განვითარებას. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით, მაყურებელ შევახსენებ, ფინანსური სექტორის ფარგლებში ჩვენი სტუმარი იყო გიორგი ედილაშვილი, ეროვნული ბანკის საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსი და საუბრობით ქვეყნის ცენტრალური ბანკის საერთაშორისო თანამშრომლობაზე.